მოგესალმებით აპოლინოს სამყაროში. დღეს ძალიან გემრიელი რეცეპტი მაქვს თქვენთვის და მინდა წარმოგიდგინოთ შოკოლადის ნამცხვარი. ეს არის ნამცხვარი, რომლის ინგრედიენტებიც ყველა ოჯახის სამზარეულოში ინახება. ნამცხვარი არის ძალიან ნოტიო, ძალიან ფაფუკი და მარტივი მოსამზადებელი. და ნამცხვრის მოსამზადებლად გჭირდება 4 ცალი ოთახის ტემპერატურის კვერცხი. 2 ჭიქა ფქვილი, ეს არის ჭიქა 200 გრამიანი, რომლის მიხედვითაც განსაზღვრავ დანარჩენი ინგრედიენტების რაოდენობას. 1 ჭიქა შაქარი, რეცეპტის მიხედვით 2 ჭიქა, მაგრამ მე მხოლოდ 1 ჭიქას გამოვიყენებ. 1 ჭიქა 200 მლ ზეთი, 1 ჭიქა 200 მლ რძე, 3 სუფრის კოსი კაკაო, ქაბა არა მხოლოდ კაკაო, 1 პაკეტი გამამხვილებელი და 2 შეკვრა ვანილი. პირველ რიგში კვერცხს მოვათავსებ ჭურჭელში, მე მიქსერს არ გამოვიყენებ და გავთქვიფავ ხელით. შემდეგ დავუმატებ 1 ჭიქა შაქარს, ვისაც უფრო მეტად ტკბილი უყვარს, დავუმატეთ კიდევ 1 ჭიქა შაქარი. შემდეგ გავაგრძელე ესე ვთქვეფა, შეგიძლიათ მიქსერითაც გათქვეფოთ, მიიღებთ კიდევ უფრო კარგ კონსისტენციას. შემდეგ დავუმატებ ვანილი, შემდეგ ჩავამატე 1 ჭიქა რძე და 1 ჭიქა ზეთი. დავუმატე კაკაო და თქვიფავ გამოთვლით. იქამდე სანამ კაკაო ბოლომდე არ გაიხსნება. გათქვეფილ მასას ამოვაკელი 1 ჭიქა. ამ მასას მოვასხავთ შემდეგ ზემოდან ნამცხვარს და ეს იქნება ასე ვთქვათ ნამცხვრის მინანკარი. უმჯობესია თუ მასას მოათავსებთ მაცივარში. შემდეგ კი დავუმატებთ 2 ჭიქა ფქვილს. ჩავამატე კიდევ ცოტა, რადგან არ იყო სავსე ჭიქა. და ბოლოს გამავხვიერებელს. მოურიეთ კარგად, იქამდე სანამ ინგრედიენტები ბოლომდე არ გაიხსნება. და უნდა მიიღოთ დაახლოებით ესეთი კონსისტენციის მასა. მე დავუმატე კიდევ შოკოლადი, ეს არის შოკოლადი, რომელიც გამოცხობის დროს არ დნება, მაგრამ ეს აუცილებლობას არ წარმოადგენს. ეს მხოლოდ გემოვნებით. გამზადებულ მასას გადავიტან 28 დიამეტრიან ფორმაში, რომელსაც დავფინე გამოსაცხობი ქაღალდი. თუ თქვენ გამოსაცხობი ქაღალდი არ გაქვთ, წაუსვით კარაქი და მოაყარეთ ფქვილი. გამზადებული მასა გადავიტანე გამოსაცხობ ფორმაში. შეგიძლიათ გამოაცხოთ აგრეთვე 2 კუთხედ ფორმაში. ნუ გამოაცხობ ძალიან დიდ ფორმაში. მასა გადაასწორეთ კარგად და გამოაცხეთ წინასწარ გახურებულ ღვინოში 180 გრადუსზე დაახლოებით 30 წუთით. ყველა ღუმელი ინდივიდუალურია.
როგორც ხედავთ, ნამცხვარი უკვე გამოცხვა და გავსინჯავ ჭხირით. თუ ზედ არაფერი მიეკრო, ნამცხვარი უკვე მზად არის. და ცხელსვე დავჩვლიტავ ყველგან მასა, რომელიც გვერდზე გადავდგით, იმყოფებოდა მაცივარში, მოურიე კარგად და მოვასხი ცხელ ნამცხვარს. გადავასწორე კოვზით თანაბრად და ნამცხვარი უნდა გააჩეროთ შემდეგ. უმჯობესია მთელი ღამე, ასე შეიწოვს სითხეს და იქნება ძალიან ნოტიო. მეორე დილით, როგორც ხედავთ, სითხე უკვე შეიწოვა ნამცხვარმა და ფრთხილად მოვაცილებ გამოსაცხობ ფორმას. ახლა კი შევეცდები ნამცხვარი გადავიტანო ტორტის დასადებზე. როგორც ხედავთ, ნამცხვარი უკვე მზად არის. მისი მინანქარით. შეგიძლიათ ნამცხვარი მიირთოთ, მაგრამ თუ გნებავთ ნამცხვრის მორთვა, შეგიძლიათ მოაყაროთ ნიკოზი, ნუში, ქოქოსის ფანტელები, სხვადასხვა ნუგბარი ან გამხნარი შოკოლადი. მე კი გადავწყვიტე ზემოდან მომერთო განაჯით. ისუსაც ნაღები მივიყვანე ადუღებამდე, ეს არის 100 მლ ნაღები და მოვათავსე 200 გრამი შოკოლადი. განაჯი შევდგი მაცივარში და რომ შესქელდა, წაუსვი ნამცხვარს. მე განსაკუთრებული ფორმა არ მიმიცია, უბრალოდ კოვზით გავუკეთე ტალღები. ხონდა კიდე ბავშვების საყვარელი შოკოლადი, რომელიც დავჭერი. მოვალაგე ნამცხვარს ზემოდან. მოვაყარე კიდევ გახეხილი შოკოლადი. ეს იყო მხოლოდ ჩემი იდეა. ნამცხვარი კი მოვართვეთ თქვენი გემოვნებით. ახლა კი დავჭრი და განახებ თუ როგორ გამოიყურება შიგნიდან შოკოლადის ნამცხვარი. და მინდა გითხრათ, რომ ნამცხვარი იყო მართლაც არაჩვეულებრივი გემოს. იყო ძალიან ნოტიო და ძალიან ფაფუკი. და რაც მთავარია, არ ჭირდება ბევრი დრო და არ ჭირდება ბევრი ინგრედიენტები. მოსინჯეთ, გააკეთეთ და მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ამას მეორედაც გამოაცხადოთ. კიდევ მადლობას გიხდით იმისათვის, რომ ჩემთან ერთად იყავით. რეცეპტს დაგიტოვებთ, როგორც ყოველთვის, დაბლა ინფობოქსში.